საცნობში დაცული უძველესი სამკაულის ნიმუშები პრეისტორიული ხანიდან ოქრომრავალ კოლხეთამდე. რა გზა გაიარა ქართული სამკაულის განვითარებამ და როგორი იყო სხვადასხვა დროს ისტორიული თუ რელიგიური ფონი? Am sakit hebze, sa sa ubrot aeronul muzeum, sclevari, nino, lord, kipanze, sajaro, lecția, zegito. Tum sa lecția, de istrenii studii, den mogă să am. Eu aștept să caut, nino, madlo, parun, caut. Eu aștept să caut, nino, madlo, parun, caut. Eu aștept Nu te salvezi, kiterat sau? Titi m-a tot pe motiva vestui, zalen Mihari, aromac, șemitliev, tua. Paraskes, ciud mecaze, antut mec april, serunul muzeului, mis auditorie, și ca în marteba, lecția, echipe sa taurit, rogorț, ce monografie, cele cartule, sam gaule, romelit, suahlahan, soriet, astut mec izlis, bolus, bolu drepsi, o prezentație. Camuica, camum semele, cahlat, cahlat, camum semele, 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 camum Sulet, că e tocmai ce e tocmai ce e tocmai Italian Mihari, tu muazari tu cu, am vrut masa aduilea, susținut o aichmare, cei de pe cei care cu adamianist, orat zugadat samcaulis, pentru menții magram cartuli samcaulis, ovul gurib atetek izgarășem povot, metnierul criteriu me bici, alobi ce mizlia gitratram namduilat. Cam un agresiv erbit, magram gansa cu trebuli, șemtuheva, imtaro, aris unicaluri, tavisi sistemuri hasiatis gamo. Da, im utcoati hasis gamo, romelic salienat la chans, mizgan vitare pașida, martoca cuishani dan mokolebuli, meubralo tavirce, cristiano bisemo suamde, ახალი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნემდე ჩვენ ხედავთ უწყვეტობას არა მხოლოდ მის არსებობის მხრივ, არამედ აი განვითარების დინამიკაში. Და როგორც თქვენ თქვით, ეს უფრო მეტია ვიდრე სამკაული და შეიძლება ითქვას, რომ ჩემი ესეთი მთავარი მიზანი სწორედ იყო, რომ მეჩვენებინა, რომ სამკაული არ არის მხოლოდ მოსართავი. Და ძალიან კარგი საშუალება საერთოდ კულტურის გააზრებისთვის. Კულტურა ვახსენეთ და ანუ ამ მონოგრაფიით და ის რასაც ესე ეძღვნება, იმით დასტურდება ისიც, რომ კავშირები ევროპაში ძალიან მჭიდრო იყო. Რამდენად მართალია ეს ამბავი, რომ რაღაცა ნაწილი სიტყვაზე სამკაულების იბეჭდებოდა, მზადდებოდა საბერძნეთში, რომში თუ პირიქით? Იცით, მთელი ხიბლი იმ სამკაულით, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილი და ჩვენ შეგვიძლია თქვა ქართული, იმიტომ რომ უკვე ადგილობრივ წარმომავლობაზე ალაპარაკი, არის სწორედ ის, რომ ჩვენ ხედავთ განვითარების ყოველ ეტაპზე, ხედავთ იმ ჭიდრო კავშირებს იმ დროს წამყვან ცენტრებთან. Magram, xteba im tendenție bist, tavise burat gada mușaveba, testore da ia mis alobit ikneba, istuitum opadi samkauli, romusat, cvenșe gudliet, res aram, hovot sa kartulos teritorie, zi agmo ce ni li vuzo, dot hovot uce ramet, tkot kartuli. Da, mi se gudliet gamu, kot hai, tkot rai, ho kartuli individual, robistui, sta mahasia tebeli, es kartuli samkauli stili, tkot este salke, rahat skaci, proșeizle, pamis. Ovele etapze șemitlie, da, usrule plăt, githrat, rai, comisii gansas, plăle, tkvenșe githrat, plăt, romeli, merti, epizodi, droi, sa ieși. Ești ce gile, patru, achidan, midio, dar arată gargoli, trendi, tendenția, suma, că tot cu ura, de a tăcuiți, sam ca usi arsa, dar are gama, ca nebuli, în halidan. Cu aris martla ძალიან ისეთი და შემთხვევითი არ არის რომ ის ერთ-ერთი შეიძლება არა მხოლოდ ჩვენი მუზეუმის ლოგო გახდა, არამედ სიმბოლოც გახდა და ასოცირდება სწორედ საქართველოსთან და ნუ ქართულ კულტურასთან, ასე ვთქვათ. Ვერ გეტყვით ესე პირდაპირ გაგებით, ჩვენ არა გვაქვს სამკაული, რომელიც ვთქვათ ușoalu gavlina ჩანდეს ქართული სამკაულის, მაგრამ კავშირები იყო უთუოდ ორმხრივი.
და აი ეს ტექნიკური ხერხები, რომლებიც ჩვენთან გამოიყენებოდა და ჩვენ სამკაულზე ძალიან კარგად ჩანს, ძალიან ხშირად დროში უსწრებს დღეს უფრო ცნობილ სამკაულს. აი მე შემდგომ მაგალითად მოვიყვანო იბერიაში, ანუ ქართლის სამეფოს ტერიტორიაზე, დღევანდელ მცხეთაში აღმოჩენილი ეს ცნობილი არმაზის ხევი საგანძურის სახელით ცნობილი ნივთები, სადაც თქვენ ხედავთ წითელი ფერის ქვების, რომელიც გრანატის საგანგებო თვალ ბრანდაც დარაძოც, რამდენიმე სახეობის, აი ძალიან წყლად გათლილი ქვების გამოყენება, რომელიც ფაქტიურად ცნობილი არის ჩვენთვის მხოლოდ მეროვინგების და ევროპის სამკაულიდან, მაგრამ ეს უსწრებს დაახლოებით 4 საუკუნით. უბრალოდ ჩვენ აი ეს ტენდენციები, რომლებიც აქ გამოიკვეთა, აუცილებელია შევადაროთ გვიანდელსაც, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ აქ გამოიგონეს. უბრალოდ ესეც იყო შედეგი იმ წინა მორბედი ტრადიციების გადამუშავებისა, ახალი იმპულსების შეთვისებისა და უბრალოდ მათ დღეს შეგვიძლია თქვათ, რომ დროში რამდენადმე გაასწრო. დროში ხوار ჩაიკარგა ეს ქართული ინდივიდუალიზმი, იმიტომ რომ გასაგებია, რომ საწყის ეტაპზე, არ ვიცი, არავინ საწყისი რა არის, მაგრამ საკმაოდ ესეთი მდიდარია წედურობა საქართველოში, მაგრამ ნელ შემდეგ ნელ-ნელა უკვე ევროპაში და სხვაგანაც ისეთი ძლიერი გახდა, რომ ან შეიძლება მანამდეც იყო, რომ ხوار დაიკარგა ცოტა ფასი ქართული უნიკალურობის ამ შემთხვევაში. შეიძლება ითქვას, რომ ასეც მოხდა და ეს არის სწორედ მე ამას ავხსნიდი, სწორედ იმ ისტორიული ფონით, რომელიც ყველაზე კარგად აირეკლება და ნათლად ჩანს ხოლმე სამკაულში. და შემთხვევითი არ იყო, რომ სწორედ მე ავირჩიე ეს პერიოდი, აი ეს იყო სახელმწიფოს აღზევების ხანა და ყველაზე კარგად ეს სამკაულში ჩანს. მე ბუნებრივია ეს ცოტა არა მარტო პოლიტიკურ მოვლენებს უკავშირდება, ქრისტიანობის შემოსვლასთან ერთად იცვლება სამკაულისადმი დამოკიდებულება, მაგრამ რა შეეხება გვიანდელ პერიოდს უკვე ჩვენთან ახლოს, მე ვიტყოდი, რომ იგივე საბჭოთა კავშირის დროს, ხომ? შეიძლება აი ზუსტად როგორ ჩანს ისტორიული რეალობა სამკაულში. თუ გავიხსენებთ, მაშინ თითქოს რაღაც დასტამპული იყო სამკაული, ინდივიდუალობაც არ იყო და რაღაც ერთი დაფიესა. აი ეს არის სწორედ სამკაული, ამ ხერ არის ინდიკატორი. სამკაული რაც არის შესული, რის მიხედვითაც არის აწყობილი ეს წიგნი თქვენი ლექციათ ალბათ. რა არის, ანუ რისი, რა საცავებიდან არის ეს და რამდენად მოიცავს მთელ სპექტრს თქვა საქართველოს მასშტაბით? ძალიან დიდი რაოდენობით გქონდა, ძალიან განებივრებული ვარ საქართველოში, შემიძლიათ ამამაც თქვა. მე ავირჩიე მხოლოდ, ანუ ფოტომასალა არის წიგნში შესული მხოლოდ იმ არქეოლოგიური მასალის, რომელიც ინახება საქართველოს ეროვნული მუზეუმის საცავებში და წარმოდგენილია მუდმივ მოქმედ გამოფენებზე. მაგრამ მიმოხილვა ბუნებრივია ხდება ყველაფრის, რაც შესაძლებელი იყო და რომლებიც დაცულია სხვაგან. თქვენ წეღან ახსენეთ, რომ ინდიკატორია. ინდიკატორი მე მგონი ეკონომიკური კუთხითაც, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ბეჭედი არ მხოლოდ სამკაული, არამედ ასე თქვი, ბეჭდის დასასმელი, ხო. და ამ წიგში არის რამდენიც მე შევნიშნე, რომელზეც ვწლად საუბარი. არა მხოლოდ საბეჭდავი ბეჭდები, არამედ აი ეს ცნობილი თავსამკაულები, დიადემები, როგორც ეწოდება, ისინი არის აი სწორედ უფლების, ძალაუფლების გამომსახველი და ინსიგნიების ტოლფასი სამკაული. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ასეთი ნივთები დასტურდება სამარხებში, რაც კიდევ ერთხელ ხას უსვამს და უკვე უტყუარი დასტურია იმისა, რომ ეს ეკუთვნოდა განსაკუთრებული სოციალური სტატუსის. სწორედ სამარხებში არის აღმოჩენილი ისიც და აქედან დასტურს ვიღებთ იმაზე, რომ ეს არ იყო მხოლოდ სხეულზე დასამაგრებელი სამკაულები, ანუ აღჭურვილობა სამოსიც ასევე იყო მორთული და მოკაზმული სხვადასხვა ძვირფასი ლითონით, თუ გვიქვით. დიახ, განსაკუთრებით ეს კარგად ჩანს კოლხეთის შემთხვევაში, რომელსაც
შემთხვევით არ უწოდეს ბერძნებმა ოქრომრავალი კოლხეთი, ისეთი ცნობილი ქალაქ სახელმწიფოების გვერდით, როგორიც იყო მიკენი, სარდისი და ბაბილონი. და ჩვენ ხედავთ, რომ აი ოქრო და თვითონ სამკაულით შემკობა ხდებოდა თვით სუდარისაც, რომელშიც მიცვალებული იყო შეხვეული. ბუნებრივია, ხა ქსოვილი არ არის შემორჩენილი, მაგრამ ძალიან ხშირად არქეოლოგებს აქვთ ესეთ ბედნიერი შემთხვევები, როდესაც აი ამ ნივთების განლაგებით ჩვენ ზუსტად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ და სურათი აღვადგინოთ. ჩვენ კიდევ ერთხელ მაყურებელს უნდა უთხრათ, რომ თქვენი ლექცია შედგება პარასტევს 5:00-ზე და აქვე ამ ლექციაზე ხელმისაწვდომი იქნება. ეს არის ჩვენ ბრივი ციგნის ერთ-ერთი სპეციალური პირობებით ალბათ უღმეს მადლობა გვინდა კითხრათ. იმიტომ რომ ასეთ დიდ საქმეს აკეთებთ ჩვენ სახურები და პლუს კიდე ჩვენი სტუმარი ეყავით. დიდი მადლობა და იმედია ინსპირაცია იქნება დიზაინერებისთვის და არა მხოლოდ ახალგაზრდა მკვლევარებისთვის. მე თქვა რამდენიმე კითხვა, რამდენად არის ინტეგრირებული დღევანდელში თქო, მაგრამ ალბათ შემდგომისთვის ან ლექციაზე სასწაულებრად დავისწავლოთ. მე მგონი რომ ეს კარგი იმპულსი იქნება, იმედი მაქვს. საგანცდომებს ახლა შესრულებით. მადლობა. ჩვენ კი განვაგრძობთ.